13 ნოემბერს მართლმადიდებელი ეკლესია 100.000 მოწამის ხსენების დღეს აღნიშნავს. სადღესასწაულო წირვა გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარში მამა, ვაჟამ, აღავლინა, მრევლი, დალოცა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე იქადაგა. 100.000 ქართველი ჯალალედინის ბრძანებით სარწმუნოებისთვის 1227 წელს ეწამა. როგორც ცნობილი არის, დამპყრობლებმა სიონის ტაძრიდან მაცხოვრისა და ღვთისმშობლის ძვირფასი ხატები გამოიტანეს და მეტეხის ხიდზე ქრისტიანებს მათი შეურაცხყოფა უბრძანეს. მათვინ ჯალალედინის ბრძანება არ აღასრულა, ხვარაზმელებმა თავები მოჰკვეთეს და მტკვარში ჩაყარეს. საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ წამებული 100.000 გმირი წმინდანად შერაცხა. დღევანდელ დღე არის ქართველი ერის ისტორიული არჩევანი, ჩვენი წინაპრების ისტორიული არჩევანი, რომ აირჩია და შეასრულა მეფე ვახტამ გორგასლის ანდერძი, რომ ეძიებდით ქრისტესთვის სიკვდილს და მართლაც ისტორიული არჩევანი გააკეთა თავის სიცოცხლის ფასად ქართველმა ერმა. და ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ მათ წინაშე ჩვენ პასუხისგებლობა გვაქვს აღებული, იმიტომ რომ სწორედ ესეთმა თავგანწირულობმა ქართველებმა და წინაპრებმა მოგვიტანეს და მოიტანეს დღევანდელობამდე საქართველო და დღეს ჩვენ ერი და ბერი ყველა პასუხისგებლობას უნდა გვგრძნობდეთ მათ წმინდა სულების წინაშე. დღეს არის ერის ზეიმი, ასევე რა თქმა უნდა საერო ზეიმიც არის და საეკლესიო ზეიმიც არის. ბრალას დაგასწროთ ღმერთმა, ინებოს უფალმა, რომ მშვიდობა, სიხარული, მადლი და წყალობა ყოფილიყოს ჩვენ სამშობლოში. ამინ.